მოგესალმებით მეგობრებო, განმოგწობთ C# საუბარს და განმოგწობთ ორგანზომელებიან მასივებზე საუბარს. წინა გაკვეთილში ჩვენ განვიხილეთ, როგორ უნდა გამოვიტანოთ ამ დაუბეჭდოთ კონსოლში ორგანზომელებიანი მასივი, განვიხილეთ, როგორ უნდა დაუბეჭდოთ იგი ცხრილის მიხედვით, ცხრილის ფორმის მიხედვით და თუ თქვენ არ გიყურებიათ წინა გაკვეთილი, გირჩევთ რომ უყუროთ აუცილებლად, რადგან წინა გაკვეთილის პარალელურად განვიხილავთ დღევანდელ თემასაც და ეს თემები გადაჯაჭვული არის. დღევანდელ თემაში განვიხილავთ, როგორ უნდა შევავსოთ მასივი კლავიატურით. როგორ უნდა შევიყვანოთ მასში რიცხვები და შევავსებთ, ასე ვთქვათ, ორი კლასიკური ვარიანტით პროგრამირებაში, როდესაც დამწყებებს აძლევენ ამ დავალებას, ხო? როცა მასივის შევსებაზე მიდგება საქმე, ძირითადად როგორც წესი, ჩვენ ვავსებთ ამ მასივს ან ხელით, ან კონსოლიდან შემოყავს, ან რაღაცა რანდომული რიცხვებით. შემთხვევითობის პრინციპით დაგენერირებული რიცხვებით. ამ რანდომულ რიცხვებზე ჩვენ ერთგანზომილებიან მასივებში არ ვისაუბრეთ, სპეციალურად გამოვტოვე ეს თემა და შემოვიტოვე, ასე ვთქვათ, ორგანზომილებიანი მასივისთვის. აქედან გამომდინარე, ამ მაგალითს ან რანდომულად როგორ ხდება რიცხვების შევსება, განვიხილავთ სწორედ დღევანდელი მაგალითის საფუძველზე. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი, იმისთვის რომ არხი უფრო პოპულარული გახდეს და ხელმისაწვდომი გახდეს პროგრამირებით დაინტერესებული ადამიანებისთვის და ასევე გთხოვთ რომ მოიწონოთ ვიდეოები. ახლა კი მოდი დავიწყოთ. ეკრანზე თქვენ ხედავთ იგივე მაგალითს, რაც წინა გაკვეთილზე განვიხილეთ და მოდი ახლა ჩვენ ეს დაგვჭირდება, ეს მაგალითი დავტოვე, იმიტომ რომ დაგვჭირდება იმისთვის, რომ ესე ცხრილის ფორმით ჩავწეროთ ეს ჩვენი ორგანზომილებიანი მასივი. თუ ვინმე ვერ ხვდება ახლა აქ რა წერია, აუცილებლად უყურეთ წინა გაკვეთილს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. მოდი ახლა ცოტა მოდიფიკაცია გავუკეთოთ ამ ჩვენს წინა გაკვეთილში დაწერილ კოდს და ვნახოთ როგორ ვიმუშაოთ დღეს. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დღეს ხელით შემოვიყვანთ ჩვენს მასივში ელემენტებს, ეს მასივის ინიციალიზება მისი შექმნისთანავე, ეს კოდი აღარ გვჭირდება. ეს ელემენტებს სადაც ვინახავთ, ეს კოდი საერთოდ შეგვიძლია წავშალოთ. ამას რო წავშლით, ხედავთ რომ აწითლებს, იმიტომ რომ ვიცით რაც უნდა გავაკეთოთ, იმ შემთხვევაში თუ ასე ვთქვათ, იქვე არ ვახდენთ მასივში რაღაცა მნიშვნელობის ინიციალიზებას, ამ new int-ის ფრჩხილებში ცხადის სახით უნდა მივუთითოთ, თუ რა ზომისა იქნება ჩვენი მასივი. ხო, მოდი ახლა მივუთითოთ 10-იანი და 6-იანი, ხო? new int-ში 4 ფრჩხილებში. მივუთითეთ, რომ მასივს აქვს ორი განზომილება, 10 და 6. ბეჭდვის ლოგიკა დავტოვეთ იგივე, როგორც წინა გაკვეთილში იყო, ეს ვთქვით. და მოდი ახლა სანამ გავუშვებთ ამ კოდს, მე მინდა რომ თქვენ ეს ვიდეო დააპაუზოთ და დაფიქრდეთ რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ესეთი ფორმით გავუშვებ მასივს. თუ გაიშვება თუ არა საერთოდ ეს კოდი, მოხდება ერორი, თუ მოხდება exception-ი, თუ მოხდება exception-ი, როგორი exception-ი მოხდება, index out of range exception-ი მოხდება, თუ null reference exception-ი მოხდება. თუ გაეშვება საერთოდ რა გამოვა ამ კონსოლში. მინდა რომ ამ საკითხებზე დამოუკიდებლად იფიქროთ. იმ შემთხვევაში თუ თქვენ ვერ ხვდებით რა გაეშვება, თუ ვერ გამოიცნობთ, ასე ვთქვათ, რა გაეშვება, ეხლა როცა გავუშვებ ამ ჩემ პროგრამას, თქვენ აუცილებლად უნდა მიუბრუნდეთ წინა გაკვეთილებს და კიდევ ერთხელ კარგად უყუროთ და მოისმინოთ რა იყო და როგორ იყო იქ. ამიტომ გააგრძელო ეს ამ ვიდეოს ყურება გააგრძელო მხოლოდ იმათმა, ვინც ფიქრობს რომ და გამოიცნობს რაც მოხდება. მოდი ჩვენ კი მანამდე გავუშვათ და ვნახოთ რა შედეგი დადგება. გავუშვით და ხედავთ რომ ნულიანები სავსე, ასე ვთქვათ, კონსოლია, ხო? ჩვენი კონსოლი სავსეა ნულიანებით. სავსეა ნულიანებით, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ შევქმნით მასივი, გამოვყავით მასში ოპერატიული მეხსიერები, new ოპერატორის საშუალებით გამოვყავით ოპერატიულ მეხსიერებაში ადგილი, მაგრამ არანაირი მნიშვნელობები ამ მასივში ჩვენ არ ჩაგვიწერია შესაბამისად, ჩვენმა მასივმა აიღო int ტიპის თავისთავადი მნიშვნელობა, ნული. და ჩვენ ამაზე არაერთხელ გქონდა საუბარი
ერთგანზომილებიან მასივებშიც და ორგანზომილებიანშიც. მივიღეთ მასივი, რომელსაც აქვს 10 რიგი, როგორც პირველ შემთხვევაში მივუთითეთ და ეს თითო რიგი შეიცავს 6 ელემენტს. ხო, ეხლა ჩვენ გვინდა რომ რამენერად მოვახდინოთ ამ მასივის შევსება და თავიდან მოდი მოვახდინოთ შევსება შემთხვევითი რიცხვებით. ამისათვის დაგვჭირდება შემთხვევითი რიცხვების, ასე ვთქვათ, გენერატორი, რომელიც მოახდენს შემთხვევითი რიცხვების შექმნას. ამისათვის შევქმნათ დავწეროთ ესეთი სიტყვა random, ანუ გამოვიძახოთ random-ის კლასი. random-ი, ანუ არის სპეციალურად შექმნილი კლასი .NET ბიბლიოთეკაში, რომელიც ასე ვთქვათ, შემთხვევით დაგენერებულ რიცხვებზე არის პასუხისმგებელი, ხო, იმისთვის რომ ჩვენ რაღაცა რიცხვები შემთხვევითობის პრინციპით დავაგენერიროთ. ანუ რაში დაგვჭირდება შემთხვევითობის დაგენერირება, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვაკეთებთ რეალური პროგრამის იმიტაციას, ანუ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ შემთხვევით დავაგენერებთ რაღაც რიცხვებს, ჩვენ წინასწარ არ გვეცოდინება შემდეგი რიცხვი რა იქნება. აქედან გამომდინარე, ჩვენი პროგრამა უფრო რეალური გახდება, ხო, იმ კუთხით, რომ როგორც ვიცით, პროგრამირებაში როგორც წესი წინასწარ არ ვიცით ხოლმე რა ტიპის მონაცემებთან გვექნება მუშაობა. შესაბამისად, ეს კლასი გვეხმარება იმისთვის, რომ ჩვენი ამ შემთხვევაში ჩვენი ეს მასივი იყოს უფრო მეტად რეალურ პროგრამასთან მიახლოებული და რაც შეიძლება რეალური, იმიტომ რომ ამ ჩვენ მასივს არ ეცოდინება ყოველი მისი შემდეგი მონაცემი, რაზეც უნდა იმუშაოს. და იმისთვის რომ იმუშაოს სტაბილურად, ჩვენ ანუ ყველა მონაცემის დამუშავებისთვის ერთნაირად მზად უნდა იყოს. აქედან გამომდინარე არის ამ რანდომული რიცხვების შექმნის საჭიროება. თუ ჩვენ აქამდე ხელით შემოგვყავდა რიცხვები, ახლა თავისით ჩვენი Visual Studio თავისით დააგენერირებს ჩვენს სამუშაო რიცხვებს, ხო? ამიტომ დავწეროთ კლასი random-ი, შევქმნათ მისი ობიექტი და ვარქვათ random-ი. და ჩავწეროთ ესე და უნდა გამოვყოთ ოპერატიულ მეხსიერებაში ამ random კლასისთვისაც რაღაცა ადგილი, ხო? აქედან გამომდინარე შევქმნათ new random და ჭრილები დავუწეროთ. დავსვათ წერტილმძიმე. ხო, ჩვენ გვინდა რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენი მასივის ყველა ელემენტისთვის მოხდეს აი ამ შემთხვევითი რიცხვების აღება და შექმნა, ხო? ანუ ყველა აი ამ ნულის მაგივრად აქ უნდა იყოს რაღაცა რიცხვი. ხო, ნუ ჩავწეროთ რაღაცა რიცხვი, ცხადია ჩვენ უნდა კონდეს წვდომა აი ამ მასივში შემოვალ ყველა ელემენტზე. როგორ მოვიპოვოთ წვდომა მასივში შემოვალ ყველა ელემენტზე? ამ კითხვაზე პასუხი აი ეგერ ჩვენს წინ დევს, ხო? აი ეს ორი ციკლი, ჩვენ წინა მაგალითიდანაც ვიცით, რომ აი ეს ორი ციკლი, i და j მთელ ამ ჩვენ მასივის ყველა ელემენტს წვდება. და ჩვენ შეგვიძლია ეს ციკლი, ამ ციკლის კონსტრუქცია გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მივუწვდეთ მასივს. ამ შემთხვევაში ვწვდებით მასივს და ბეჭდავთ მის შედეგებს. მოდი ამ შემთხვევაში აი ეს ციკლი დავაკოპიროთ, ეს ორივე ციკლი და უკვე დავწეროთ არა ბეჭდვის ლოგიკა, ანუ არა მასივის კონსოლში გამოტანის ლოგიკა, შედეგების კონსოლში გამოტანის ლოგიკა. არამედ აი ამ მასივში შემოვალი ყველა ელემენტისთვის დავაგენერიროთ რაღაცა შემთხვევით აღებული რიცხვი და ამ მასივს იგი მივანიჭოთ. ხო, მე ხა დარწმუნებული ვარ, რომ ზოგიერთი თქვენგანი, ვინც მოყვება ჩემს გაკვეთილებს, გაუჩნდებოდა შეკითხვა, რომ ანუ რატო უნდა წერო ახლა მე ცალ-ცალკე ეს ბეჭდვის ლოგიკა და იმის ზევით რატო უნდა წერო ცალკე მონაცემების შემოყვანის ლოგიკა. ხო, შეიძლება რეალურად რაღაცნაირად ეს ყველაფერი ერთ ციკლში გავაკეთო, ანუ ერთ კონსტრუქციაში მოვაქციო და იმუშავებს ჩვეულებრივად და კი ბატონო მართლებით იქნებით იმუშავებს, მაგრამ ესეთი მიდგომა არ არის სწორი, როცა ვქმნით ჩვენ პროგრამას. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით იმ ეტაპზე რა ეტაპზე ჩვენ ვიმყოფებით, ანუ ჩვენ ყველაფერს წერთ main მეთოდში, ხო, ძალიან დამწყების დონეზე ვდგავართ. რა თქმა უნდა, შეიძლება ამაზე ლაპარაკი ცოტა ადრე არის, მაგრამ როდესაც გავწდებით ამ main მეთოდს და უფრო, ასე ვთქვათ, სერიოზულ პროგრამების წერას დავიწყებთ და ყველაფერი ჩვენი მთელი ფუნქციონალი გაატანილი იქნება გარკვეულ მეთოდებში და კლასებში და სხვადასხვა კონსტრუქციებში. ერთ-ერთი ამოსავალი პრინციპი და ძირითადი პრინციპი ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირებისა გახლავთ ის, რომ
რა კოდში დაწერილი, ანუ კოდის ბლოკები ყველაფერი ერთმანეთში არ უნდა იყოს შეყრილი რა. ანუ არ უნდა იყოს ერთი მეთოდი, ან არ უნდა იყოს ერთი კლასი, რომელიც აკეთებს ყველაფერს. რაც უფრო მეტად დაახლეჩილი არის ეს კლასები და რაც უფრო მეტად დაყოფილი არის, მით უფრო უკეთესი არის. ეს არის სწორი კოდის წერის ერთ-ერთი პრინციპი. და ესეთი პრინციპები არსებობს და ჩვენ ამ პრინციპებს მომავალში აუცილებლად შევეხებით და გავივლით. აქედან გამომდინარე ჯერ კი ამაზე ლაპარაკი ადრეა, მაგრამ რატომაც არა ვწეროთ ისე, როგორც გვეუბნებიან ჩვენზე გამოცდილი დეველოპერები. და ეს პრაქტიკები, ასე ვთქვათ, ბევრი თაობის დეველოპერის ნამუშევარი გახლავთ და ასე ჰაერიდან არ არის მოტანილი. აქედან გამომდინარე უმჯობესია თუ ჩვენ ინდივიდუალურად ცალკე დავწერთ ბეჭდვის ფუნქციონალს ქვევით და ცალკე დავწერთ ასე ვთქვათ მონაცემის შევსების ფუნქციონალს. შეიძლება ვიღაცებმა ვერ გამიგეთ ხა რა ვთქვი, მაგრამ არა უშავს, ყველაფერს გავიგებთ, როცა დრო მოვა. ეხლა კი მოდი აი ამ ჩვენ ზედა ციკლში ეს console write line-ის რა წერია ეს წავშალოთ და მეორე სერიალი console write line რო ისიც წავშალოთ. იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში ბეჭდვა არ გვჭირდება, როგორც ვთქვით, ეს სრული ასე ვთქვათ პროგრამირების წესების დაცვით და ყველანაირი solid პრინციპის დაცვით ჩვენ ვიცავთ ამ წესებს და ქვედა ჩვენი ციკლებისგან შემდგარი კონსტრუქცია პასუხისმგებელი არის მონაცემების ბეჭდვაზე, ხოლო ზედა ციკლებისგან შემდგარი კონსტრუქცია პასუხისმგებელი არის მონაცემების აღებაზე. ხო და აი აქ ზედა ციკლის ასე ვთქვათ სკოუპებში, ზედა შიდა ციკლის სკოუპში და დავწეროთ ესეთი რაღაცა. მივმართოთ ჩვენს მასივს myArray, გადავცეთ მას ინდექსები i მძიმე j და ეს უდრიდეს randoms, ანუ აი ამ ობიექტს, რომელიც შევქმნით ჩვენ random კლასისთვის, ხო? მივმართოთ random ობიექტს და გამოვიძახოთ მისი მეთოდი, დავსვათ წერტილი და გამოვიძახოთ მისი მეთოდი next. ხო, ეს next-ი რა ტიპია ახლა? ანუ იღებს გაქვს სამი გადატვირთული მეთოდი, შეგვიძლია მივანიჭოთ რაღაცა მინიმალური და მაქსიმალური მნიშვნელობა, შეგვიძლია მივანიჭოთ უბრალოდ მაქსიმალური მნიშვნელობა, სადამდე დაბეჭდოს ან ზედაზღვარი, ასე ვთქვათ, სადამდე გვინდა რომ დააგენერიროს ეს რიცხვები. შეგვიძლია უბრალოდ ისე დავტოვოთ. თუ ისე დავტოვებთ ესე სერიალს, ის დაგვიბრუნებს ჩვენგან დამოუკიდებლად, რა თქმა უნდა, რაღაცა რიცხვებს, რომელსაც წინასწარ ვერ მივხვდებით რა პრინციპით ალაგებს. ну მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ეს რა პრინციპით ალაგებს C++-ში მახსოვს რომ ალაგებდა, ანუ ეს რანდომი ესეთი არ იყო, ცოტა სხვანაირი რანდომი იყო, იქ უნდა იღებდა დროის პარამეტრს. ანუ იღებდა მიმდინარე დროს და რაღაცნაირად შიგნით ჰქონდა რაღაცა ალბათ ძალიან რთული ალგორითმი ჩაშენებული, რომელიც ითვლიდა რა პრინციპით უნდა მოეცა ეს რიცხვები ჩვენთვის, ხო? C++-ში ესე იყო. C#-ში არ ვიცი როგორ მუშაობს, სიმართლე გითხრათ, იგივენაირად იღებს დროის პარამეტრს და იმაზე მუშაობს თუ რა შვება არ ვიცი, მაგრამ რადგან დროზე მუშაობდა, ორჯერ ერთი და იგივე დროის მომენტი ვერ განმეორდებოდა, შესაბამისად ყოველ ჯერზე იგი გვაძლევდა რაღაცა ახალ რიცხვს. რაღაცა მსგავსი იქნება აქაც რა, ანუ ეს random next მეთოდიც დააბრუნებს რაღაცა მსგავს, სიმართლე გითხრა, არ ჩავძიები ვარ არასდროს რას აბრუნებს და როგორ აბრუნებს. თუ უნდა გაინტერესებს, შეგიძლიათ თქვენ თვითონ გამოიკვლიოთ. ხო, დავტოვოთ მოდი ესეც სერიალი, ეს next მეთოდი და დაგვიბრუნოს რაღაცა შემთხვევითი რიცხვები. გავუშვათ ახლა მოდი და ნახოთ რას დაგვიბრუნებს. აი როგორც ხედავთ, აი ჩვენი შემთხვევით ნულიანები რაც ეწერა, ჩაანაცვლა და დაწერა რაღაცა რიცხვები. ну ის ფაქტი რომ ეს რიცხვები შემთხვევითია, შესაძლებელია ძალიან მარტივად გავიგოთ, ანუ ყოველ ჯერზე ყოველ გათიშვის და ხელახლა გაშვების შემდეგ ჩვენ ვიღებთ სულ სხვა რიცხვებს და რომელსაც თავისით ავტომატურად აგენერირებს ჩვენი პროგრამა რაღაცა შემთხვევითობის პრინციპის მიხედვით. ხო, ეხლა ეს რიცხვები ძალიან დიდია, ხო? ხა ამაზე მუშაობა და რაღაც დასკვნების გამოტანა გაგვიჭირდება. ამიტომ მოდი ცოტა დავაპატარავოთ ეს რიცხვები და რაღაცა დიაპაზონში მოვაქციოთ.
ხო, ახლა თუ ამ ჩვენ next methods გადავცემთ ერთ ცალ პარამეტრს, ან დავუშვათ გადავცეთ 100-იანს და გავუშვებთ, დავინახავთ, რომ ჩვენ მივიღებთ რიცხვებს 0-დან 100-მდე. ხო, თუ გადავცემთ ორ პარამეტრს, გამოდის, რომ ერთი პარამეტრი არის მინველიო, მაგალითად 100 იყოს მინველი, თუ 100 გვერდზე დავუწერთ მძიმეს და გადავცემთ 300 მეორე პარამეტრად, ესე იგი დააგენერებს 100-დან 300-მდე რიცხვებს, ხო? და ამ საზღვრებს აღარ გაცდება. და შესაბამისად ყოველ ჯერზე გაშვებული ყოველ ჯერზე ხელახალი გაშვებისას ეს ჩვენი პროგრამა მოგცემს ხელახალ რიცხვებს, რაც რეალური პროგრამის იმიტაციისათვის ძალიან კარგია. ფაქტობრივად ჩვენ მუშაობთ ისეთ მონაცემებთან, რომელიც წინასწარ არ ვიცით და ჩვენი პროგრამა უნდა ავაწყოთ ისე, რომ ეს ყველა მონაცემზე ერთნაირი წარმატებით იმუშაოს და ნებისმიერ გადაცემულ მონაცემის შემთხვევაში დააბრუნოს სასურველი შედეგი. ამისთვის გამოიყენება ეს რანდომი და ძალიან კარგი რამე არის. მოდი ახლა გაჩერების წერტილები დავუსვათ for-ებთან და ვნახოთ დებაგერში შევხედოთ როგორ მუშაობს ეს ჩვენი რანდომზე დაგენერირებული რიცხვები. თუ გავუშვებთ, დავინახავთ, რომ პირველ for-თან myArrays თუ ჩავხედავთ, მასივს დავინახავთ, რომ ყველგან ჩაწერილი არის რიცხვი 0. შემდეგი დებაგერი დასმული გვაქვს უკვე მეორე ციკლთან, ანუ ბეჭდვასთან და ჩვენი კიდე გავჩერდებით, სანამ დავბეჭდავთ. თუ გადავალთ შემდეგ ნაბიჯზე, დავინახავთ, რომ ეს ჩვენი მასივი შეივსება რაღაცა რანდომული რიცხვებით, რომელიც დაგენერირდება და იქნება, ანუ 100-ზე მეტი არ იქნება არც ერთი. ხო, კონსოლში ჯერ არაფერს არ ვბეჭდავთ და თუ გადავალთ კიდევ შემდეგ ნაბიჯზე, დავინახავთ, რომ უკვე კონსოლშიც დაიბეჭდება ეს ჩვენი მონაცემები და ესე ჩვენი მასივი ესე მარტივად შეივსება ჩვენგან დამოუკიდებელი რიცხვებით. ხო, ვფიქრობ, რომ ახლა რანდომული რიცხვების მუშაობის პრინციპი გასაგებია, ხელახლა სახში გაივარჯიშებთ და დარწმუნებული ვარ, ადვილად აითვისებთ. მოდი ახლა მივხედოთ ჩვენ მეორე დავალებას, რომელიც არის მასივის შევსება ხელით, ანუ კლავიატურიდან. აქედან გამომდინარე, მოდი ახლა ეს რაღაცები დავაკომენტაროთ ჩვენ კოდში, რაც არ გვჭირდება. ეს რანდომით შევსების ლოგიკა არ გვჭირდება, ამიტომ ზედა ციკლი დავაკომენტაროთ, ეს რანდომის საერთოდ არ გვჭირდება. ან და მოდი ეს ციკლი დავტოვოთ, როგორც არის და უბრალოდ ეს რანდომის შევსების ლოგიკები დავაკომენტაროთ აქ. ესენი არაფერში აღარ გვჭირდება. ბეჭდვა დაგვჭირდება ისე როგორც არის დაწერილი და ხო, უბრალოდ ხო, ცვლილება მოხდება ისევ ზედა ციკლში. ანუ იქ სადაც რანდომით შევავსებდით random next-ი სადაც გვიწერია იქ. უბრალოდ ახლა ამ შემთხვევაში გამოვიყენებთ random next-ს, არამედ გამოვიყენებთ console readlines, ხო? ახლა ეს 16-ზე შევცვალოთ მასივის ზომა, იმიტომ რომ ძალიან დიდია, 60 ელემენტს ხელით სანამ შევიყვანთ, ხო, დიდი ხანი დაგვჭირდება, ამიტომ მოდი ეს ჩვენი მასივის ზომა გადავაკეთოთ 2-3-ზე. ესე. ხო, ახლა ჩვეულებრივად მივმართოთ myArray ij's ჩვენს მასივის ინდექსებად გადავცემთ i-j და მივანიჭოთ მას მნიშვნელობა console readline. console readline ვიცით, რომ აიღებს strings, შესაბამისად პირდაპირ ვერ მივანიჭებთ. აქედან გამომდინარე, მოდი ავდგეთ და დავუპარსოთ ჩვენი მნიშვნელობა, ან დავწეროთ int parse console readline. ხო, თუ ახლა გავუშვებთ, სიმსიმევს ჩვენი ეკრანი, ჩვენი კონსოლი და ცოტა გაუგებარია, ხო? რა სიტყვებს ჩვენგან. აქედან გამომდინარე, მოდი ამ მინიჭების ზევით დავწეროთ console write-line და გამოვიტანოთ ინდექსები ამ ჩვენი მასივისა, ხო? ანუ დავწეროთ, რომ i უდრიდეს i-ს, ხოლო j უდრიდეს j-ს. და ახლა უკვე როცა გავუშვებთ, ხედავთ, რომ გვიჩვენებს ცხადი სახით თუ რომელ ინდექსზე
ვწერთ ჩვენს ელემენტებს. დავწეროთ ელემენტები და დავწეროთ და როცა ყველა ელემენტს დავწერთ, საბოლოოდ ხედავთ, რომ კონსოლში გამოვიდა აი ეს შედეგი, რაც მივიღეთ, ხო? ანუ გამოვიდა ის რიცხვები, რა რიცხვების დავწერეთ. რა თქმა უნდა, შეიძლება ცოტა ლამაზად დაგვეწერა, მაგრამ ჩვენი მიზანი, ასე ვთქვათ, ეს არ არის ამ შემთხვევაში. ცხადი სახით გვეუბნება, რომელ ინდექსზე, რომელ კოორდინატებზე ვინახავთ აი ამ ჩვენს ელემენტებს. აი ესე ხდება მასივში შემოყვანა რიცხვებისა ხელით. ხო, იგივენაირად იმუშავებს ეს მასივი თუ ჩვენ ჩვენს მონაცემებს გადავაკეთებთ string ტიპზე, ხო? ბუნებრივია ეს ვიცით. თუ და არა ვართ ვალდებული, რომ შევქმნათ მხოლოდ მთელი რიცხვების მასივი. მაგრამ გირჩევთ, რომ თავად გატესტოთ ეს string ტიპზე როგორ ხდება მასივის გადაკეთება, იმიტომ რომ უბრალოდ მოგიწევთ ტიპის გადაკეთება string-ით, ანუ int-ს ჩაანაცვლებს string-ით, მასივის ტიპს შეცვლით, ანუ და აი ამ console read line-თან უბრალოდ int parse წაუშლით. სხვა დანარჩენის დატოვება მოგიწევთ ისევე, როგორც არის ჩვეულებრივად. ამას სპეციალურად არ ვაკეთებ, რომ ასე ვთქვათ, თქვენს გააგრძელოთ ამ თემის დამოუკიდებლად გარჩევა და მეცადინეობა. დღეისათვის კი სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის. გავიგეთ, როგორ უნდა შემოვიყვანოთ მასივები, როგორ უნდა შევასვათ ორგანზომილებიანი მასივი კლავიატურიდან და ბეჭდვაც წინა გაკვეთილზე ვისწავლეთ. ხო, მოდი დღეს ამით დავასრულოთ. ვფიქრობ, საინტერესო ლექცია გამოგვივიდა. მადლობა გიხდით ყურადღებისთვის, კარგად გრძანდებოდეთ.